რასედავება სახელმწიფო ბრალდება დეკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატების საგამოძიებო ორგანოსგან თავდაცვის მხარისთვის გაუთქმელობის პირობის მოხსნას ითხოვენ. შესაბამისი განცხადება უფლებადამცველებმა პროკურატურაში ხელახლა შეიტანეს. დოკუმენტი გაუთქმელობის პირობის გარდა სხვა საკითხებსაც შეეხება. როგორც ადვოკატებმა აღნიშნეს, მიუხედავად იმისა, რომ საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს, პროკურატურა არასახელებს ვისი მკვლელობის ორგანიზებას ედავება მამა გიორგი მამალაძეს. დაცვის მხარე მოითხოვს, რომ დაკონკრეტდეს რასედავება სახელმწიფო ბრალდება დეკანოს, რათა ამ თემაზე სპეკულაციები და ბუნდოვანება ამოიწუროს. მოვითხოვთ, დაუყოვნებლივ შეწყდეს საქართველოს პროკურატურის მიერ ბრალდებულ მამა გიორგი მამალაძესა და მისი ადვოკატების მიმართ კანონმდებლობით გარანტირებული უფლებების დარღვევა. დაუყოვნებლივ მოგვეხსნას ეს უკანონო შეზღუდვა საქმის შინაარსობრივ მხარეს გაუთმებლობის თაობაზე. ამავე დროს შეწყდეს ცალმხრივი და არასწორი ინფორმაციის მიწოდება საქართველოს პროკურატურის მიერ საზოგადოებაზე. საქართველოს მთავარი პროკურატურის მხრიდან უხეშად დაირღვა ასევე უდანაშაულობის პრეზუმცია. აი ამ განცხადებით მინდა მიმართო საზოგადოებას, ვინაიდან 6 დღის განმავლობაში პირველი განცხადებაზე არ მივიღეთ პასუხი და იმედია ეხლა მაინც ზამოვლენ შემდგომ ნაბიჯებზე. როგორც ჩანს, საქართველოს პროკურატურა საწყობს შეხედებოდეს მხოლოდ მათი პოზიცია და შეიქმნას ბრალდებულ გიორგი მამალაძეზე ნეგატიური საზოგადოებრივი აზრი. კატეგორიულად მოვითხოვთ, ერთის მხრივ მოგვეხსნას გაუთქმელობის ვალდებულება და მეორე ბრალდებაში საუბარია მხოლოდ ერთ პირზე, რომელიც არ გახლავთ სასულიერო პირი და ჩვენ მოვითხოვთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაკონკრეტდეს თუ ვისია საუბარი და სპეკულაციები და ბუნდოვანება ამ თემაზე ამოიფრქვეს.